თქვენი სამინისტროს ვებგვერდზე მითითებულია, რომ კახეთში უკვე ყველა მიიღო ეს სასოფლო-სამეურნეო ბარათი, მაგრამ რეალურად მოსახლეობის დიდ ნაწილს არ აქვს მიღებული, საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილს ყოველ შემთხვევაში. მნიშვნელოვან ნაწილს არა აქვს. არა აქვს, ჩემო კარგო, მირწმუნებულს უნდა მოსთხოვოს თავის ბარათი, თუ არა აქვს მას ბარათი, დარეკოს ხელხაზე და სასწრაფოდ იქნება შეტანილი დამატებით სიაში. არავინ დარჩება გარეთ, ყველას დაამატებენ. მიიღეთ თუ არა სასოფლო-სამეურნეო ბარათი? არა. მე არ მიმიღია. არ მიმიღია მე. მოგცემენ თუ არა, არ ვიცი. დათესვა, მოახუნა, კულტივაცია, რა ვიცი, სულ ყველაფერი გვიანდება. არ მივიღე ჯერ. მივიღეთ. აბა როგორ ვიყენებთ, ჯერ არც ერთი ტრაქტორი არ მოსულა და არ მოუხნავთ. და ეხლა საგაზაფხულო ხნები სიმიდების ვინ, ეხლა უკვე დაგვიანებულია, უკვე გვიანდება კიდეც. შეიძლება ეხლა კიდე აბა არ არის ტრაქტორები არსად. ისე ვნახავთ ფულს ვაძლევთ და ისე ვნახავთ. ბარათი ისე მიდევ, რა ვიცი, აბა. აი შხამქი მიკატებს თუ გამოვიყენებთ თუ გამოვიტანთ, რა ვიცი. მივიღეთ, კი, მოსახმანავიც მივიღეთ და რაღაცა ინვენტარის სასყიდველიც. კი, ავიღე. ავიღეთ. მაყოფილები ხართ? მე არა მაყოფილი ხო, ქაღალდი ვერა ეხლა. აღებული მაქვს, მაგრამ ტექნიკა არ აგვაქვს ჯერ. არ და გვიანდება. კამეჩებით ხო არ დავხნავთ. გუშინ ავიღე, გუშინ წინ. ტრაქტორები არა გვაქვს, იგრე გვიყრია ადგილისა და ყველაფერი. გვპირდებია რომ მოვა ტრაქტორებიო და დაგიმუშო ეგ, მაგრამ რა ვიცი. სასოფლო-სამეურნეო ბარათი მიიღეთ? დიახ. სასუქები გამოვიტანეთ. გამორჩენილი ვიყავი და დამატებით სიაში შეგიყვანთ რომ მითხრეს და რა ვიცი. ხო გვიანდება ის დამატებით სიაში, როდის უნდა მოიხნა მოხნა? ივნისში თუ ივლისში? თუ მაძლევენ მომეცი თავის დროზე. არ არის ჯერ მოსული. ეხლა მეორე ნაკადისთვის უნდა მომცენ ის ვაუჩერი. ხელში მეჭირა რომ ავიღე, დიახ. ავიღე შვილი, მაგრამ ტრაქტორი არსად არა ჩანს. მივიღე. მაყოფილი ხართ თუ არა? არა, უშავ, ეხლა ადრე როგორც იყო ისე ვერა მოქმედებს. ადრე კიდეც რო ავიღებდით და ჩვენ არ ვჭირდებოდა, შეგვეძლო ან გაგვეყიდა და ნაღდი ფულით რაღაცა ის გვექნა. მოგვეხმარებინა რა ის ფულადი რაღაცა და ეხლა მაგის საშუალებაც არ არისო. გუშინ ჩამოვიდა ავანტყოფით ცალკე კაცი და ამისის. არა ხარო სიაში არა ხარო. არ მომხსის არა, არა. სიაში არ ავწერია. არ მივიღე. ამ ჯერ არ არის. გუშინაც ვიყავ. და ერთნაირად იქნება, როდის იქნება ვინც. და არ გვიანდება ამასობაში ხუნათესვა? აბა რო გვიანდება, ვინ გვაქვს ეს ყურადღება? მიიღეთ თუ არა სასოფლო-სამეურნეო ბარათი? კი, ჩვენც. ჯერ ეხლა დაარიგეს და მივართ მაღაზიაში დაგვარიგეს, რომ რომელ მაღაზიაშიც გინდა მიყოლ და გამოიტანთო. ის ვაუჩერი წავიღო და ის მით მოთხავი ის ნაკვეთი. მივიღეთ, კარგია ძალიან. ის იმ ვაუჩერით ვერ მოვხდით. ტრაქტორები არა. გუშინ წინ მოსულიყო დაქირავებული ტრაქტორი, ის ტრაქტორები არ მოვიდა რომელიც ჩაქვირდა ისი ივანიშვილი. მიიღეთ თუ არა სასოფლო-სამეურნეო ბარათი? კი, მაყოფილია ძალიან. ვაუჩერი არ მოვუციათ, ჯერ არ მოვუციათ. სასოფლო-სამეურნეო ბარათი მიიღეთ? კი. იყენებთ? აბა რაში არაფერი ტრაქტორი არ არის. არც არავის მოუკითხები ან როდის იქნება, რისთვის იქნება, როდი თუ საერთოდ კი იქნება. გვეუბნებიან ვერაფერში ვერ გამოიყენებთ გარდა მოხმისა და ის შხამქიმიკატებისა ჯერ არ გამომიტანია. მაგას კი გამოვიყენებთ, მაგრამ მოხმისა არაფერი არ არის. ვაუჩერი აი რო დავუშვათ, აი ამ იმას ვისაც ის კერძო ტრაქტორი აქვს, იმისთვის მაინც რაღაცაში გამოსადეგი იყოს, კი შეიძლება. მაგრამ აბა თუ თვითონ თავიანთი პირადი ტრაქტორი უნდა იყოს, არ არის რა, ფაქტიურად სოფელზე არ არის ჯერ მოსული. გვიანდება აბა პირველიდან აპრილიდან უკვე უნდა დაითესოს სიმინდები, აქ სარწყავები არა გვაქვს არაფერი და მე აზრი აღარ.